ანსამბლი ალუბალი, მისი მთავარი წევრები ყოველთვის იყვნენ და არიან ლაშა სურმოვა, ბაჟა ჩიტიშვილი, უჩა ნანავა. Სხვა წევრები ზოგი იცვლებოდნენ, მოდიოდნენ, მიდიოდნენ, მაგრამ ეს სამბირთვი ყოველთვის რჩებოდა. ძალიან გემოვნებიან მუსიკას ქმნიან, რომელსაც ქვია როკ-ენ-როლი. ეს არ არის მხოლოდ მუსიკა, ეს არ არის მხოლოდ სიმღერა და ეს არის ცხოვრების წესი. Да, ძალიან ესეთი გადამდები მაჟორი აქვს, ანუ ვიხარია სიცოცხლე, რაღაცა სხვა ესეთი ფიქრები გიჩნდება, რაც ამ სიმღერებს უსმენ და ზოგადად მე ყველას ვურჩევდი, ну, ჩემი სუბიექტური აზრით, დილა ალბომის მუსმენით დაიწყო. ერთერში ჯგუფი ალუბალი შემოგვიერთდა. დილამ შედობისა პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ლაშა, პირველ რიგში თქვენ გითხავთ. ძალიან დიდი ხანია რაც ჯგუფი არსებობს, თუმცა ბევრი სახელი შეიცვალა თავიდან. ძალიან ბევრი სახელი არქვა, მაგრამ ბოლოს იყო მწიფი ალუბალი და ეხა დღეს უკვე ალუბალი ხვია და 14 წელია, მე 14 წელია უკვე ამ სახელწოდებით იცნობს მაყურებელი. ჯგუფის წევრებიც ხშირად შეიცვალა, თუმცა მეგობრები იყავით თავდაპირველად. აი დღეს რა შემადგენლობაა და რამდენი ხანია რაც საბოლოო სახე მიიღო ჯგუფმა? დილამ შვიდობისა სიყვარულის დღეს გილოცავთ ყველას და დედა ჩემს დაბადების დღე, იმიტომ რომ დღეს აქვს დედა, დიდი მადლობა რომ ასეთი სუპერ ვარსკვლავი მომავლინე ამ ქვეყანაზე, თუ მოვლინე ჩემი თავი, ხო? ალუბალი დიდი ხანია შეიქმნა, სახელსაც იცვლიდა, ანუ ჩვენი ჯგუფი შეიქმნა დაახლოებით 1957 წელს, თავიდან Silver Beatles-ი ერქვა, მერე Beatles-ი ერქვა, მერე Deep Purple-ი ერქვა, მერე მწიფი ალუბალი და ბოლოს ალუბალი ქვია. გადამწიფდა. კი, შემადგენლობებიც იცვლებოდა, მე სხვადასხვა ფსევდონიმით მოღვაწეობდი. ოღონდ საბოლოო სახე არ არის. არ არის საბოლოო სახე, ჯე? მუდმივად იქნება, ანუ ცვლილებები, ანუ მარადიული ფასეულობები მუდამ იარსებებს და თან შეიცვლება კიდეც, რა თქმა უნდა, სრულყოფისკენ. და აი დღეს რა ხდება ჯგუფის შემოქმედებაში, უჩა თქვენ გვეპას ხეთ? აი რაზე მუშაობთ, ან ახალ სიმღერებზე თუ? კი, რა თქმა უნდა, ანუ ძირითადად იმას საქმიანობთ, რასაც წლების წინ ვაკეთებდით და ანუ სიახლე ისეთი არაფერი, ძირითადად სტაბილურობა, მაგრამ ან მთელ თქვენს დროს მუსიკას უთმობთ თუ რაიმე სხვა საქმითაც არ დაკავებულ? კი, მე მაგალითად საუზმობ ხოლმე ხანდახან. მუსიკას მთელ დროს ვერ უთმობ ხოლმე, სამწუხაროდ და ცხოვრებისეული რუტინით ვარ დაკავებულები რა. თავისუფალ დროს უთმობთ, მეც ვერ. სხვათა შორის და კაი მსახიობია, მე სპეციალისტი. მსახიობო ფლაშა კიდე თუ არა? აა მე კი რამდენი რა საუზმობ შემდეგ? კი, საუზმის დროსაც მეთქი აუ რა გემრიელი არა და მლაშია ხოლმე და საერთოდ ცხოვრებაში მსახიობობ ხოლმე, იმიტომ რომ ნიღაბი მაქვს რამდენიმე მორგებული, რომ ხალხს ან უფრო ან ხან თავი შევაცოდო ხოლმე ან პირიქით. იტალიაში ხვიანი ხოვა ჩვენ? იტალიაში აღარ ყოფილი ხარ? იტალიაში ჯერ არა, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ირლანდიას ვუმისნებთ ჯერ და მანამდე კონცერტი ზუგდიდში გვექნება. ოღონდ სასახლეში არა, თეატრში ალბათ. ისე ჯგუფ ალუბალს დაუბრუნდეთ, ვაჟა, ან საუბრობთ. ალუბალი ძირითადად როკ-ენ-როლს და ბიტ-როკს, ბიტ-როკის ერთგული იყო და ისევ დარჩით თუ უფრო გაამრავალფეროვნეთ თქვენი შემოქმედება და რეპერტუარი? ხო, ვცდილობთ რაღაც სხვა ისე. თუმცა ბლუზიც ზოგადად მაინც იქავართ, სადაც ვიყავით, უბრალოდ არის ხოლმე პატარ-პატარ რაღაცები ბრო. ზოგადად. ხო, არის ისე. პერიჰელიუმი, აფელიუმი, ძირითადად ორბიტა იმ. და სიმღერებს თავადდებთ ხომ, როგორც ვთქვი? და სხვადასხვა ენაზე, იტალიურადაც გაქვთ შესრულებული, ინგლისურად, ქართულად, რა თქმა უნდა. ძირითადად ენა ქართულია, სასიმღერო. მაგრამ რაც შეეხება ჩვენ უფრო აქცენტს ტექსტებზე გვეკეთებენ ხოლმე და ტექსტზე მინდა თქვა, რომ აი ალუბალის ტექსტები ძირითადად არის სიტყვა ძმწი, როგორც აი მაგრამ რავლის მთქმელი. ლაშასგან განსხვავებით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გაჯერებულია მაქსიმალურად სიყვარულით, სიკეთით და რა თქმა უნდა იუმორით. ესა ძირითადი და ნუ იქ არის მითოლოგია, ღვთისმეტყველება და ასე შემდეგ. ხო, კი.
მაგრამ ძირითადად ეს. ძალიან ბევრ კონცერტში გაქვთ მონაწილეობა მიღებული და დღეს ახლა მომავალში თუ იგეგმება რაიმე ღონისძიება, სადაც თქვენ წარსდგებით სვენერის წინაშე. Ну, ღონისძიებას მე ვგეგმავ ხოლმე, ამიტომ ჯერ. Ანუ არ არის და ჯგუფის წევრებმაც არის, როგორ არ არის? ვიციან. დაუმხილეთ ჩვენს მაყურებელს. წინასა. ჯგუფის წევრებს. წინასა. ესე იგი, ჩვენ უნდა გამოვსულიყავი დიფარტლის მერე 5 ივნის სტადიონზე, მაგრამ რადგან ვაჟას დაბადების დღე ჩვენ ამისთვის არ გვეცლება. ამიტომ კონცერტი გვექნება ჯერ სუპერ ვარსკვლავები და კიდე არსებობენ ჩვენს გარდა სუპერ ჯგუფები Vanilla Cage, X Machine და Z. პერსპექტიული ჯგუფებით მაგალითად მას კულტურა და ეს ზე ატარებს კონცერტს ალბათო ნინოსთან ერთად გუგეშაშვილთან და ჩვენ რა თქმა უნდა როგორც საპატიო წევრები მიწვეული ვიქნებით იქ. ეს შეიძლება ამ თვეშივე მოხდეს, შეიძლება არასდროს არ მოხდეს, მაგრამ უფრო მაისში იქნება. მაისში გვექნება კონცერტი როკ კლუბში. ალუბალი მაისში მოხდება. ეს არ გვექნება ზუგდიჩი და გორშიც. მოდით, მაშინ დღეს ალუბალი ჩვენ სტუდიაში მოიყვანეთ და მაყურებლისთვის შეასრულეთ ერთი სიმღერა. ერთი? ჩვენ შეასრულებთ ერთ სიმღერას ალუბალის შექმნის გარიჟრაჟიდან, ასე ვთქვათ, რასაც მეორე მესამე კურსის სტუდენტები ვიკავით. გარიჟ აიმიტომ შევარჩეთ მაღვიძარა ხო ეს ხო დილაუთენია. გარიჟრაჟზე, გარიჟრაჟზე შექმნილი სიმღერა. ანუ გარიჟრაჟის შესახებ კი არა რამდენი. მიუღეთ ისე ამბობთ. თუ მეტყვი რომ ჩემთან ვერ მოხვალ, უნდა ჩაგიტვი. აბარ დაგიჯერებ. და თუ კი შენ მართლაც არ მოხვალ, ტრანსპორტ დავაბრალე. გულსამი ვიჯერებ. ჯერა არასოდეს, აღარასოდეს დამტოვებ. აღარ დამაგონებ. ვიცი ჩემში შენ დამიუსაზღვრო სიყვარულს რომ ხოვე. თუ ჩემთან არ მოხვალ, იცი რომ ძალიან მოვიწყე. დავნაბლიანდები. მაგრამ თუ კი მოხვალ, ვიცი რომ აღარ მიმატოვე. და ჩემთან დარჩები. და შენ არასოდეს, აღარასოდეს დამტოვე. აღარ დამავონე. ვიცი ჩემში შენ დამიუსაზღვრო სიყვარულს რომ ხოვე. მეტყვი რომ გინდა ყავ ჩემთან ვობნა აღარ დამავონე აღარ დამავონე აღარ დამავონე ძალიან დიდი მადლობა ხალისიანი კიდევ უფრო დაამხიარულა მაგვიძარას ეთერი ამ სიმღერამ. მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ჯგუფი ალუბალი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგეხდით. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, სპორტის სიახლეებით დაგიბრუნდებით.